ხშირად კითხვას ვავთ ხოლმე თქვენ შეგხვდებათ იოსების იქასთან და ძველ მამებთანაც წრიული ლოცვა და რა არის წრიული ლოცვა და ეხლა გრიგოპალამ ამას განმარტავს გონება არა ამ ხედველობასავით რომელიც სხვა საგნებს ხედავს მაგრამ თავისთავს ვერა თვალი თავისთავს ვერ ხედავს კაი შედარება მოაქვს მე ხედავ მაგრამ თვალს საკუთარ თვალს ვერ ხედავ გონება ესე არაო გონება მოქმედებს და რაც ესაჭიროება ყოველივეს მიმოიხილავს ანუ ამ შემთხვევაში თვალივით მოქმედებს და ასეთ მისქმედებას წმინდა დიონისი არეოპაგელი გონების წორხაზოვან მოძრაობას უწოდებს ანუ გონებას ადგას მიისწრაფის და ხედავს და ეძებს და ჩვენ ლოცვაშია სულ გაიონ აი ლოცვაში ადამიანი ზემოცაში იყურება ხატს უყურებს საკურთხეველში იყურება ეს არის ეს ყველაფერი არის განწყობის შესაქმნელად ხატი საკურთხეველი ლამაზი ბუნება განწყობა უნდა შეგიქმნას მაგრამ ეს რომ არ არის მთავარი სიბნელეში რატომ იჯდნენ რატომ ზიან იჯდნენ და ზიან რატომ ესე იგი სწორხაზოვანი თვალივით როცა არის ეს ერთი მხარეა და ასეთ დიონისი არეოპაგელი ასეთ გონების სწორხაზოვან მოძრაობას უწოდებს როცა მიმოიხილავს მაგრამ შემდეგ გონება რასაკეთებს თავისთავს უბრუნდება და საკუთარ თავზე ზემოქმედებს და ჭვრეთს ანუ საკუთარ თავის ხედვას იწყებს ეს შეუძლია თვალისგან განსხვავები რასაც დიონისე გონების წრიულ მოძრაობას უწოდებს. სწორედ ეს მეორექმედება, ანუ გონება რო საკუთარ თავს უბრუნდება, სწორედ ეს მეორექმედებაა გონებისათვის უმჯობესი და მეტად დამახასიათებელი, რომლის მიერაც იგი უერთდება რა ღმერთს ზოგჯერ საკუთარ თავსაც აღემატება. ხედავთ, უკვე რო ბრუნდება საკუთარ თავში რო შემოდის, მერე უერთდება ღმერთს, იმიტომ რომ ღმერთის შიგნით მოიძებნება. ბასილი დიდი ამგვარად ამბობს. გონება რომელიც გარეთ არ განიფანტება ესე იგი მას შეუძლია გარეთ გასვლა ასკუნის გრიგოპალამა გასული კი რა თქმა უნდა უკან დაბრუნება საჭიროებს ამიტომ ბასილი დიდი აგრძელებს უბრუნდება საკუთარ თავს საკუთარი თავიდან კი როგორც საიმედო გზის მიერ ღმერთისკენ მიემართება ხედავთ თუ გინდათ რომ ღმერთს დაუკავშირდეთ საკუთარი გულიდან არის გასასვლელი ეს არის ერთადერთი საიმედო გზა გონების წრიული მოძრაობის მიერ კი მსჯელობს ზეციური მჭრეტელი დიონისე. შეუძლებელია რაიმე ცდომილებაში აღმოჩდეთ. ანუ თუ ადამიანს აქვს სიღრმისეული გულის მიერ ლოცვა, ეს არის დამცავი ხიბლისგან, ანუ ცდომილებისგან. ეს იმიტომ რომ გარეთ ლოცვა, გარეთ ძიება ღმერთისა. ცნობიერად თუ არასნობიერად თუ ამას აკეთებს ადამიანი, ხიბლის წყარო ხდება, ფანტაზიების წყარო ხდება და რაღაც მოჩვენებების და ამიტომაც არის გაუთავებლად ეკლესიაში მოჩვენებების ძიება. ძალიან რთულია ისიქასური პრაქტიკა. და ერთ-ერთი მიზეზი, ის გამოც ადამიანი ამ სირთულეს ერკინება, ჯერ ერთ ის რომ უჯერებს მართლმადიდებლობას, რომლის ნაწილათაც თავს თვლის და მეორე ადამიანს არ შეუძლია ქრისტეს გარეშე და ქრისტე მხოლოდ შიგნით მოიპოვება. გარეთ მას ვერსად ვერ იპოვი. და როცა თუ უგუნური არა ვარ და თუ არ ვიტყვი რომ ქრისტე უკვე ნაპოვნი მაგ და გული ჯიბეში მიდევს, თუ ასეთი უგუნური არა ვარ, მე უნდა მქონდეს მუდამ დეფიციტი მასთან ურთიერთობისა და არ უნდა ვაძლევდეთ ჩემ თავს დასონების საშუალებას, სანამ მას არ ვიპოვი, როგორც ბეფსალმუნე დავითი ამბობს, თვალს არ მივცე მარცხულს, არ ძილს, არ სარეცელზე არ დავწვევი, სანამ არ ვიპოვი იმ ადგილს, სადაც ჩემი უფალია. ეს არის ქრისტიანობა, რამეს გამოვიგონებთ, რამეს სხვა რამეს ვამბობთ, ფსალმუნიასი არ ამბობს, წმინდა წერილიასი არ ამბობს, წმინდა მამებიასი არ ამბობენ, გრიგოპალამასი არ ამბობს, თუ რა? რომელია ის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად გვიტევს და გვირტყავს ბოროტისული? განასხეული არა? რომელიც შესახებაც გვასწავლის მოციქული, რომ ჩემს ხელში არ არის კეთილი, არამედ არის ჩემში სიკეთის ნდომა, მაგრამ როგორ აღვასრულო სიკეთე, ამას ვეღარ პოულობ ჩემში, ამის ძალას. ეს რომელთა მიმართ ეპისტოლეა. ესე იგი, მისი უყურადღებოთ, ანუ სხეულის, რომელიც ასე ბოროტებისკენ მიდრეკილია, სხეულის უყურადღებოთ მიტოვება არ შეიძლება. როგორ დავიმორჩილო იგი სხეული, როგორ არ დავკარგოთ, როგორ მოვიგერიოთ ბოროტის სულის მასზე თავდასხმა, მაშინ როცა მათთან ბრძოლა ჯერ არ ვიცი. თუ კი ყურადღებას გარეგან ფორმებს არ მივაქცევ, ანუ გარეგან ფორმებს ყურადღებას თუ არ ვაქცევ, როგორ ვებრძოლო, მე არაფერი არ ვიცი. დამწყებებზე რა უნდა ვთქვა? როდესაც სრულყოფილიც კი არამხოლოდ ქრისტეს შემდგომ, არამედ როცა უკვე ჩვენში აღმერთი, არამედ მანამდეც, მის ჩვენთან მოსვლამდეც, სხეულს ლოცვის დროს შესაბამის ფორმას აძლევდნენ და გაგონილი იყვნენ ღვთის მიერ. ღვთის ხილველი ილია, გახსოვთ ილია წინასწარმეტყველი, რომელმაც ლოცვით მრავალწლიანი გვალვა დაასრულა,
როგორი ლოცვა, გაიხსენეთ, თავი მუხლებს მიაბჯინა, როგორც პალამა ამბობს. და ამგვარად მოხრილმა გულმოდგინედ შეიყვანა გონება საკუთარ თავში და ღმერთში. ასე ამბობს პალამა. მუხლი მიაბჯინა, თავი მიაბჯინა მუხლებს და გონება შეიყვანა თავ საკუთარ თავში და ღმერთში. ციტატა ესეთია ძველი აღთქმიდან. ეს მესამე მეფეთა წიგნია. ელია ახთა თავსამ თისამის კარმელისასა და დადრკა ქვეყანად და დადვა პირი თვისი ზედა მუხთა თვისთა. გრიგოპალამა არ საუბ მიუხედავად დიდი მამა კანონიზირებული წმინდანია, ის არ საუბრობს საკუთარი თავიდან, იგი მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წერილს და წმინდა მამებს ეყრდნობა. ასე რომ ვისწავლოთ ლოცვა, ნუ მოусმენთ იმ ადამიანებს, რომლებსაც 8 წლი არ სურთ და მოიგონეს ახალი ქრისტიანობა 8 წლის გარეშე. ესეთი ქრისტიანობა არ არსებობს. არც არასოდეს უარსებია და არც იარსებებს, იმიტომ რომ ჩვენ მდგავართ განღმრთობის გზაზე. ღმერთი მოვიდა იმიტომ, რომ ჩვენ მისი გზა გავიაროთ და მისი გზა გოლგოთის 8 წლის გზა არის. სხვა ქრისტიანობა არ არსებობს. სწორედ ასეთ ქრისტიანობას, ანუ 8 წლის მიერ ქრისტიანობას მოძდევს ის უდიდესი სიხარული, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ხუსმენია და არც გულს შეხებია. ჩვენ ვართ მეომარნი ქრისტესნი და ბოლომდე, უკანასკნელ აღმოსუნთქვამდე უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენს გულში ქრისტემ გამოიმარჯოს და არა ამასოფლის სულმა და დემონურმა სულმა, საკუთარმა ეგოიზმმა და ანგარებამ, რომლებიც აესე ძალუმად ისწრაფიან ჩვენს გულში დამკვიდრებას და ქრისტეს იქიდან განდევნას. ხოლო ქრისტე როგორც მდაბალი, მორჩილი დგას ფაქიზად ჩვენს გულის კარებთან. ჩვენ მივიღებთ ჩვენთან დარჩება, ჩვენ არ მივიღებთ ის ჩვენგან წავა. ღმერთმა დაგვიფაროს.